საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით, ჩვენ დღეს დავიწყებთ საუბარს ვაჟებ შაველას პოემაზე ალუდა ქეთელაური, რომელიც ჩემი ღმაწმენით ერთ-ერთი საუკეთესო პოემა ქართულ ლიტერატურაში შექმნილთა შორის. Ვაჟამ ამ პოემაში დიდი ამოცანა დაისახა, მას უნდა ეჩვენებინა ადამიანის ფერის ცვალება და უნდა აესახა ის თუ ვაჟკაცი როგორ შეიცვლებოდა და როგორ შეიცვლიდა თავის სულიერ ღირებულებებს აბსოლუტურად სხვაგვარად. Თუმცა პატივსაცემი იყო ალუდა მანამდეც და ალუდა პატივსაცემი იყო თავისი ფერის ცვალების შემდეგაც. Magram imisatvis rom kargat gavigot tu ra xteba Aluda Ketelauris sulshi, auchilebelia garkveuli adatsesebi vitsodet, romelze dapuznebitats mokmedeben saetot vajas gmirebi da am shemtkhovashi Aluda Ketelauri tu khevisberi bertia. Mtashi randomime tipis tsesi arsebobda, magram gansakutrebit pativsatsen tsesta shoris gamoircheoda siskhlis aghebis tsesi. Randomatats es sauplo tsesi iqo uplisagan mumdinareobda. Gagaxsenebt stumar maspindlidan ters mtrulad moeke tviton upalma brzanao. Siskhlis aghebas tan mozdevda marjvenis moçrats. Saetot marjvenis moçras tavisi kanonebi khonda. Anu tu brzola iqo omi da ჯგუფი ჯგუფის წინააღმდეგ იბრძოდა, მაშინ მარჯვენას როგორც წესი არ მოჭრიდნენ, ან თუ მოჭრიდნენ, არ წამოიღებდნენ და ვაჟკაცობას თავისას აი ამ მარჯვენების მიხედვით არ დაამტკიცებდნენ. მარჯვენა უნდა მოჭრილიყო მხოლოდ მაშინ, როცა ბრძოლა იყო უმოწმო, ანუ აღარ იყო არავინ ხევსური, დამნახველი და მთქმელი ამ ომის შესახებ, ან და ქისტი. Ai ეს მარჯვენა მოიკვეთებოდა ამ შემთხვევაში და იგი დაიკიდებოდა ქავის კარზე. Ქავი ერთგვარი სავაჟკაცო კედელია, რომლისთვისაც შეიძლება გამოყენებული იყოს კოშკის ერთ-ერთი მხარე, ამ კოშკში მცხოვრები ვაჟკაცები თუ არ არიან 4-ზე მეტი, რადგან კოშკს აქვს 4 კედელი მოგეხსენებათ და შეიძლება ქავი ცალკე წაშენდეს სახლთან ახლოს სადმე და ისევე როგორც ყველამ იცის სახლი რომელ ადამიანს ეკუთვნის, ასევე იცის ყველამ ვისია ქავი. Ამ შემთხვევაში ალუდა ფიქრობს იმედას ქავზე და აი ქავი მთელი თავისი ძალმოსილებით ყველაზე კარგად გამოჩნდება, როცა იგი უყურებს იმედას ქავს მოკვეთილი მარჯვენებით, ჩონჩხატქცეული მარჯვენებით, რასაკვირველია და გაოცებულია იმით, რომ გავიდა საუკუნეები, გავიდა ამდენი ხანი, მაგრამ ამ წესს არაფერი შეეტყო ცვლილების მსგავსი, ეს წესი ისევ ძველებურად არსებობს. ვაჟკაცობის საზომი ის იყო სწორედ ქავზე რამდენი მარჯვენა ეკიდა, ანუ რამდენი ადამიანი ჰყავდა საიქიოს გასტუმრებული ამა თუ იმ ვაჟკაცს უმოწმო ბრძოლაში. ჩვენ თუ შევხედავთ ალუდა ქეთელაურისა და მუცალისა და მისი ძმის ორთაბძოლას, აღმოაჩენთ, რომ ალუდა მართლაც უმოწმოდი ბრძვის, იმიტომ რომ როგორც კი მოიტანეს ამბავი, რომ ქისტებმა წაასხეს ცხენები და მათ შორის ერია ალუდას ცხენი ფრთიანიც, ალუდა მაშინვე გაეკიდა მტერს, ისე რომ არავისთვის დაუცდია, არ გაუცია ბრძანება ან სიტყვა არ დაუტოვებია ვინმე მიშველებოდა და გუმანით გაეკიდა მტერს. Ანუ მას რა თქმა უნდა არ ყავდა არავინ თანამებრძოლი და არ ყავდა ვინმე ისეთი, რომელიც მისი ბრძოლის შესახებ ხევსურებს უამბობდა და შატილში ამის შესახებ ამბავს ჩამოიტანდა. ამიტომ იყო, რომ ალუდა როგორც უმოწმო ბრძოლის გამარჯვებული ვალდებული იყო მოეკვეთა მკლავი მოკლული მტრისთვის. Იგი ასეც მოიქცა, მან მოკვეთა მკლავი მუცალის ძმას, რომელიც პირველივე გასროლით მოკლა, მაგრამ თვითონ მუცალს არ მოკვეთა, დაუტოვა ეს მარჯვენა და თანაც დიაცივით დაიტირა. საერთოდ ძალიან იშვიათია მთის კაცი რომ ტიროდეს და მით უმეტეს ხმით. ჩვენ ნახავთ ბახტრიონში, როცა ლუხუმს ერთ-ერთ საუკეთესო ვაჟკაცს ასეთ რამეს ეუბნება, შეჰკადრებს ზეზვა გაფრინდაული, დასცინის თითქმის მას, რომ შენ თვალები მოგიწყლიანდაო და ეს რომ საიდანმე ვინმეს დაენახა, დიაცები მოგაფურთხებდნენო.
Anu, vașcăcistis, toale bis moțgăliane bățgi, toal și ertițem lis gamocenațgi, tuleba sirțuilat. Da, aludamgi, motkmit, hmit dait ira, muțali, rogurt sauc eteso vașcăci, rogurt tavisi lamazi dzma, da gamonac lisiman, holod mistuis daușam, holod masar mokweta marjuena, da utra, vașcăco, cemgan mokolulo, gmertma gațhonos, mkudario. Alauze dați gebas marjuena, șenzed alaliariu da, numți harops, cavis cario, anu, mant qua amitrom, arșeid leba muțalis naeri, vașcacebism, calavebit, via magot, cuenta cavi amit gavam didrotrom, aseti bici, gavis tumreț, imkwanat, da es igos vinmestui sama, oda sake de maglo. Adamiani armodis imistuis, rom man sva sicoțhle maustrapos. Mitumedes aset gamochenil da gamorcheul vashkats. Amitomas dausha, rogorc kitkharit, aludam gamonaklisi mkholod mutsalistvis. Tahtaze anu tskhenis unagirze man dakida mutsalis zmis mklavi da ise dabrunda, magram soplistvis absoluturat gaugebari aghmochda audas aseti sanktsieli da utkhres. Ters tu mizdevdi da klavdi, marjuenas ratom agar jridio. Da, matus upro advili iqo, epikrat rom, aludam, tsotskhali gaushva is kisti an gamoiktsa tviton da ver gabeda mastan brzola, miukhedavat imisa rom, aludas imdeni katsi qavda moqluli da imdeni kheli ekida mis khavze, rom ritskhvi amisi aritsoda aravin. Berdia khevisberi mas eubneba shens khavze khelebi jghrdesavit kidiao. Jghrde aris გაბურძგნული, ასე რომ ვთქვათ, წვერი მაგალითად. Ან რა და შეიძლება ერთად მოგროვებული, ვთქვათ, ფარები, ან რამე ასეთი ბევრი. Ანუ იმიტომ ამბობს ამას ბერდია, რომ უამრავი კაცი ყავს მართლაც აუდას მოკლული, უამრავი მარჯვენა კიდია მის ხავზე, მაგრამ ამის მიუხედავად მტრისთვის მარჯვენის მოუკეთლობა იმდენად ძნელად გასაგები იყო ხევსურთათვის, რომ მათ ალუდას ლაჩრობა უფრო იოლად დასაჯერებელ საქმედ ჩათვალეს, ვიდრე ალუდას მიერ მარჯვენის მოკვეთაზე უარის თქმა. Თუმცა აქვე უნდა შევნიშნოთ, რომ ეს არ გამხდარა ალუდას თემიდან მოკვეთის მიზეზი. Ამაზე ჩვენ სხვა დროს ვილაპარაკებთ, როცა შევეხებით ამ ნაწარმოების პრობლემატიკას. Ამჟამად ვთქვათ მხოლოდ, რომ ალუდას როგორც უმოწმო ომის წარმმართველს ევალებოდა მოეკვეთა მარჯვენა, დაეკიდა ეს მარჯვენა ქავზე და ამით თავისი სახელისა და ვაჟკაცობისათვის კიდევ ერთი მარჯვენა შეემატებინა და კიდევ ერთი ნიუანსი შემატებოდა მის ვაჟკაცობას. Თუ გახსოვთ, როცა მინდია აუდას მეგობარი ბრუნდება და მოაქვს მას მუცალის მოკვეთილი მკლავი, მაშინაც ალუდა საშინელ პროტესტ გამოთქვამს ამის გამო, მაგრამ მანამდე, როცა მინდიამ დაუცაცხანა ხევსურებს და უბრძანა გაჩუმებულიყვნენ და არ ეკადრათ ალუდასთან დაკავშირებით რაიმე ცუდის თქმა, იქ ვაჟა შენიშნავს. გაჩუმდნენ, აბა რა ეკნათ, 12 ქისტის მამკლავი იყო. Ანუ ვაჟკაცის ავტორიტეტი სწორედ ამით გამოიხატებოდა მთაში, რომ როცა მინდიას 12 კლავი ეკიდა ქავზე, ეს იმას ნიშნავდა, რომ ის ამ ხალხის თვალში იყო დიდად პატივსაცემი. Მას იოლად ვერავინ გაეხუმრებოდა და მის წინააღმდეგ იოლად ვერავინ ვერაფერს იტყოდა. Ამიტომ მარჯვენის მოკვეთის წესი და ქავზე აი ამ მარჯვენის დაკიდების წესი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია, რომელიც კარგად უნდა გავიაზროთ აუდა ქეთელაურის პრობლემის გასაგებად. Ალუდას თავიდან ვაჟა ასე გვაცნობს: ალუდა ქეთელაური კაცია დავლათიანი. დავლათიანი ნიშნავს ღვთისგან დალოცვილს მთაში. Ასე ეძახიან განსაკუთრებით გამორჩეულ ვაჟკაცებს. Და ვაჟას იმიტომ დასჭირდა ეს ეთქვა, რომ ეჩვენებინა ჩვენთვის ალუდა ღვთის რჩეული იყო და მას სწორედ საუფლო დავლათი აძლევდა იმის შესაძლებლობას, რომ მიმხვდარიყო იმას, რასაც ვერ მიხვდებოდა სხვა. Გაიაზრებინა ის და ის ტვირთი ეზიდა მას, რომელსაც სხვა ან ვერ გაუძლებდა და ან ვერასოდეს გაიაზრებდა. ალუდა საფიხნოს თავში ზის, სიტყვა მაუდის გზიანიო, ამასაც გვეუბნება ვაჟა.
საფიხნოს თავში დაჯდების. Რას ნიშნავს ეს ფრაზა? საფიხნო გახლავთ ნაგებობა, ან კონკრეტული ადგილი, სადაც პირობითად არის, ვთქვათ, მაგიდა ქვის, ან სკამები, ან პატარა ნაგებობა გამორჩეული ვაჟებისათვის. Საფიხნოში შეიკრიბებიან ამა თუ იმ თემის განსაკუთრებულად პატივსაცემი კაცები და ძირითადად საფიხნოში წყდება ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხები ამა თუ იმ სოფლის, ამა თუ იმ თემის ცხოვრებაში. ის, ვინც საფიხნოში თავში ზის და ვისაც გზიანი სიტყვა მაუდის, ის განსაკუთრებული ბიჭია, ანუ მის ნათქვამს ყველა ისმენს და მის ნათქვამს განსაკუთრებული ფასი აქვს. Აი, ამიტომაც აგვიხსნა ვაჟამ ესეც საფიხნოს თავში ზის ალუდა, რომ მკითხველისთვის გასაგები ყოფილიყო, რომ ალუდა იმავე წესების წინააღმდეგ იწყებდა ბრძოლას, რომელთა მიღებაშიც მას მონაწილეობა ჰქონდა მიღებული და იმ შეხედულებების გაპროტესტებას იწყებდა, რომელთა ჩამოყალიბებაში მას არაერთხელ ჰქონდა გზიანი სიტყვა, ნათქვამი და არაერთხელ დადასტურებული ის, რაც მისთვის იყო არსებითი შეხედულება და ამ ხალხისთვისაც. ამიტომაც გახდა ცოტა გაუგებარი, ან ძნელად გასაგები ის ახალი სიბრძნე, რომელსაც ქადაგებდა ალუდა ქეთელაური. Gvelma vergaș cera liboi, aset ramesat nahavt, roca alda ketelauri, picrops, mindias kavze. Libo gahlavt sadzir gveli, da gveli tisrc amenit im sahlși dai budeps, romlepșit an arak acebit schovrobdnen an uhirsi vajebi. Anarada რომელიც განადგურდა და შესაბამისად მიეცა შესაძლებლობა გველს, რომ იქ გაეთხარა საძირკველი და თვითონ მოეკიდა ფეხი, რადგან გველი კაცობრიობის მტერია მოგეხსენებათ, დედაკაცისაგან მომდინარე კაცობრიობისა და მას ან დედაკაცმა უნდა გაუსრისოს თავი, ანარადა ის თვითონ შეეცდება, რომ ავნოს რაიმე ადამიანთა მოდგმას. Da, როცა ალუდა ფიქრობს იმედას ქავზე, აი სწორედ ამას შენიშნავს. Გველმა ვერ გასჭრა ლიბოი. Აი ამითი უნდა გავიგოთ ჩვენ, რომ ეს ქავი და ქავის კანონი ისეთი წესია, რომელსაც ვერც გველი დააკლებს ვერაფერს და რომელიც კიდევ საუკუნეების განმავლობაში შეიძლება გაგრძელდეს. Აქ არ შეიძლება გველმა ბუდე დაიდოს. Ისეთი ძლიერია ეს კანონი და ისეთი უკვდავი. Ასე უნდა გავიგოთ ეს ამბავი და აქვე მივხვდებით, როგორ უჭირს უკვე ალუდას ასეთი მნიშვნელოვანი და საფუძველდამდები კანონის წინააღმდეგ ბრძოლა, რასაც იგი შემდგომში დაიწყებს. Მთის რწმენით შუა ღამისას, როცა განსაკუთრებით შავბნელი ღამეა, ან და ძალიან ცუდი ამინდია, ვთქვათ, ასეთ დროს მიცვალებულთა სულები გამოდიან საფლავიდან. Ისინი ეჩვენებიან ადამიანებს, განსაკუთრებით იმათ, რომლებზეც ისინი განაწყენებულნი არიან. Და აი ეს რწმენა მთისა ვაჟამ გამოაჩინა ალუდა ქეთელაურის მესამე თავში, როცა იწყებს პირდაპირ, ეს არის მკვდართა საფლავებიდან გამოსვლის დრო, და სწორედ ამ დროს ეჩვენება მუცალი ალუდა ქეთელაურს, რომელიც საშინლად იტანჯება ამ სიზმარში და მუცალის თხოვს მას, რომ მოჭრას მარჯვენა, რადგან მას ამ აყვაშკაც არ სურს მტრისაგან მიღებული წყალობა. იმ მტრისაგან, რომელმაც ძმაც მოუკლა და თვითონ იგიც მოკლა. Და ამიტომაც ვაჟა აი ამ სურათს იწყებს მკვდართა საფლავებიდან გამოსვლის დროს, რომ გაუგებარი არ იყოს მკითხველისთვის, მუცალს რატომ ხედავს სიზმარში ალუდა და თანაც ხედავს როგორც ცოცხალს, რომელიც მას ელაპარაკება, რომელსაც გულზე უწყვია დაკრეფილი მკლავები, რომელსაც ეტყობა გულზე ნატყვიარი, ან რომელიც მართლა ცოცხალივით, ხელახლა გაცოცხლებულივით გამოეცხადა ალუდას. Მთაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წესი გახლავთ ხატობის წესი, საერთოდ ხატს, რომელსაც ბატონს ეძახიან მთაში, განსაკუთრებულ პატივს სცემენ. მთისკაცები ხატის ყმებად მიიჩნევენ საკუთარ თავს. ძირითადად გუდანისა და ლაშარის ყმები არიან ხოლმე. ალუდა ქეთელაური თავის თავს გუდანის ჯვრის
ხმას უწოდებს, აქ არ არის საუბარი ჯვარზე, ამ სიტყვის ბარული მნიშვნელობით, როგორიც ეს ჩვენ ვიცით. Აქ იგულისხმება ცხენზე მჯდომარე მხედარი, წმინდა გიორგი, წმინდა გიორგის სახეცვლილი ვარიანტია გუდანიც და ლაშარიც. ლაშარის ჯვარი, გუდანის ჯვარი, ასე ეძახიან მათ, მაგრამ სინამდვილეში ეს არის ცხენზე მჯდომარე მეომარი, რომელიც გვერდში უდგას და იცავს თავის საყმოს. Ai როცა იტყვის აუდა ქეთელაური თანაც არაერთხელ რომ მე ვარ ყმა გუდანის ჯვრისა და ამიტომ შენ ვერაფერს დამაკლებ და მე აუცილებლად მოკკლავ როცა მუცალს ესაუბრება გულისხმობს იგი რომ აი მის გვერდით და მასთან ერთად იბრძვის ცხენზე მჯდომარე გუდანი და ცხადია რომ ისინი ერთად აუცილებლად დაამარცხებენ მუცალს და მუცალის მფარველ ღმერთს ანუ ალახს Da, როცა სხვათაშორის მუცალი კვდება, ჩვენ რომ ამ მომენტს მივაქციოთ ყურადღება, პირველად, რასაც იგი იტყვის, ეს არის რა ვუთხრა მადლსა ღვთისასა. Ანუ მუცალიც მიხვდება, რომ ამ შემთხვევაში გუდანი უფრო ძლიერი მფარველი აღმოჩნდა თავისი ყმისთვის, ვიდრე ალახი თავისი ყმისთვის და გუდანის ჯვარმა და ალუდამ ერთობლივად დაამარცხეს ალახი და მუცალი. Ხატობა განსაკუთრებულად აღინიშნება მთაში, რადგან ამით ისინი უფლის პატივისცემას თავისი მფარველი ბატონის პატივისცემას გამოხატავენ. Ხატობას მთელი წესები აქვს და ყველაფერი კაცის დალოცვა თუ კაცის დაწყევლა თუ კაცის მოკვეთა ყველაფერი ხატობასთან დაკავშირებული ამბავია და ხატობისას ხდება. Გახსოვთ ალბათ რომ ალუდა ხატობისას მიიყვანს კურატს რომ დაამწყალობნოს ხევისბერმა ანუ ხევისბერმა ლოცვა წაიკითხოს აი ამ კურატის დაკვლის შემდეგ იმისთვის ვისაც ალუდა ეტყვის და ხევისბერი გახსოვთ იმიტომ არ კითხულობს ამ ლოცვას რომ ალუდამ გადაწყვიტა ამ კურატის დაკვლით მოიხსენიოს მუცალის სული მუცალი კი ქისტია ეს მთელი მამაპაპის ტრადიციის დარღვევა რომ ქისტისთვის დაიკლას საკლავიან და მუსლიმანისთვის ილოცოს ხევისბერმა ხატის კარზე ამიტომ ცხადია ის უარსეუბნება ალუდას და ესეც არის აი ხატობის წესიდან და ხატის კარზე მოქმედების წესიდან გამომდინარე უარი და როცა ალუდა თავისი ხელით კლავს კურატს ამით იგი საკულტო წესს არღვევს, რადგან კურატის დაკვლა მხოლოდ და მხოლოდ ხევისბერს შეეძლო. ნებისმიერი საკლავის, რასაც იქ მიიყვანდნენ, ეს საკლავი მთავარია ყოფილიყო მამალი. Ანუ შეიძლებოდა ქათამი, შეიძლებოდა ცხვარი, მამალი ცხვარი და კურატი ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი შესაწირავია, ეს არის სახარე ხბო, მომავალი ხარი. Და ამიტომ, როცა ალუდამ მიიყვანა კურატი, მას უნდოდა რომ ამით როცა მიიყვანა კურატი მუცალის სულის ცხონება განსაკუთრებული შესაწირავის ფასად გამოეთხოვა თავისი ბატონისაგან მაგრამ რადგან მან საკულტო წესიც დაარღვია და თავისი ხელით დაკლა კურატი ხევისბერს უკვე შეეძლო იგი მოეკვეთა და მართლაც მოიკვეთეს მოკვეთა მთაში უდიდეს სასჯელად ითვლებოდა თაში მიიჩნევენ რომ სიკვდილი არაფერია მოკვეთასთან შედარებით სიკვდილი ერთი წუთის საქმეა გახსოვთ ხევისბერი გოჩა ასე არიგებს გუგუას ბალღო იმართლე თავი თუ შეგიძლია თორემ სიკვდილი რა არის ერთი წუთის საქმეაო მოკვეთილი კი მარადიულად უნდა იტანჯებოდეს თავისი ხალხის სიყვარული არ უნდა ასვენებდეს მას და სიძულვილი ამ ხალხის მხრიდან აი ამიტომაც მოკვეთა უმძიმესი სასჯელია და მხოლოდ იშვიათ შემთხვევაში მიმართავენ მას. მაგრამ ალუდა ქეთელაური მოიკვეთეს. მოიკვეთეს როგორც თავისი ადათ წესების, თავისი კანონების მოღალატე. Და ასეც მიუსაჯა ხევისბერმა მოკვეთილიყოს სხვა ქვეყნის ცა ღრუბლის შანამზირები. Და ერთი პატარა წესიღა, რომელიც საჭიროა გავითვალისწინოთ, რომ ბოლოს დავიწყოთ ამის შემდეგ უკვე ალუდა ქეთელაურის ანალიზი. Ეს გახლავთ საკარგყმო თასი. Ანუ კარგი ყმა, კაი ყმა თაში. განსაკუთრებულ ვაჟკაცს ქვია. ყველას არ დაუძახებენ კაი ყმას. ეს ვაჟებშიც გამორჩეულია. Და საკარგყმო უნდა დალიოს იმან, ვინც ამ კარგ ყმებშიც გამორჩეული ვაჟია, შეიძლება მას საჩუქრად ცხვარიც მიართვან ხატობის დროს, არამხოლოდ თასით ლუდი, რომ მან დალიოს და დაილოცოს და ეს ჩანს ეს წესი, როცა ერთ-ერთი ბავშვი ხუმრობით ითხოვს
საკარგმო დამალევინეთ, იმიტომ რომ ქისტი მოვკალიო და ცდილობს მუცალის მარჯვენა თავისგან მოკლული კაცის კაცისთვის მოკვეთილ მარჯვენად გაასაღოს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს არის მუცალის მარჯვენა მინდიასაგან ჩამოტანილი სოფელში. რა თქმა უნდა, მას არ დაალევინებენ საკარგმოს, რადგან ასე შემთხვევით და იშვიათად არ ხდებოდა ასეთი ჯილდოს მიცემა რომელიმე ღირსეული ვაჟკაცისათვის. აი, ეს გახლავთ ის წესები, რომლებიც საჭიროა ალუდა ქეთელაურის ანალიზისთვის. გმადლობთ ყურადღებისთვის.